მშენებლობა ხუთნომრიანი მაისურებით ამბროლაურის ცენტრში პოლიციის გვერდით ერთ-ერთი შენობის რეაბილიტაციაზე დასაქმებულ მუშებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭრების მაისურები აცვიათ. მეცხერ ახმა მათთან ამ საკითხზე გასაუბრება სცადა, თუმცა მუშები ვერ აკონკრეტებენ ვისი მითითებით აცვიათ მაისურები. მათთვის ასევე უცნობია თუ რა უნდა განთავსდეს რეაბილიტირებულ შენობაში. სამუშაოები დაახლოებით ორი კვირა მიმდინარეობს. დაცვიათ ხუთნომრის მაისურები ვისი რა ქვია და ხო და რატო თქვენ ხო დაცვიათ ხუთი ნომრის მაისურები აშენებთ არემონტებს უფრო სწორედ შენობას და რატო ანუ თქვენ ხართ ხარდაჭერები ნაციონალური?